დღეს ახალი სტილი 15 ივნის წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსლის დადებას ვლაქერნაში და მოიხსენიებს წმინდა იუბენალს, იერუსალიმელ პატრიარქს. წმინდა იუბენალი მეხუთე საუკუნეში განაგებდა იერუსალიმის ეკლესიას. იგი ექვთიმე დიდის მეგობარი და თანამოსაგრე იყო. იმ ხანებში აღმოსავლეთის ეკლესიას მრავალი ერესი აშფოთებდა. ღირსი მამაც გაბედულად იბრძოდა მათ წინააღმდეგ. 431 წელს ქალაქ ეფესოში შედგა მესამე მსოფლიო საეკლესიო კრება, რომელმაც დაგმო მაცხოვრის ღვთაებრივი ბუნების უანყოფელი ნესტორის ერესი. აღსანიშნავია, რომ კრებას ეკლესიის უდიდესი მამა წმინდა კირილე ალექსანდრიელი თავმჯდომარეობდა. სწორედ მის თანამოაზრეებს შორის იყო პატრიარქი იუბენალიც. 20 წლის შემდეგ, 451 წელს, ქალაქ ქალკედონში მოეწყო მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრება, რომელიც მიმართული იყო ახალი მონოფიზიტური ცრუსწავლების წინააღმდეგ. ეგრეთ წოდებული ევტიქის ერესის სწავლების თანახმად, ქრისტეს განხორციელების შემდეგ მისმა ერთმა ღვთაებრივმა ბუნებამ მეორე კაცობრივი მთლიანად შთანთქა. წმინდა მამებმა, მათ შორის ღირსმა იუბენალმაც, დაგმეს ევტიქის ერესი და დაამტკიცეს მართლმადიდებლური სწავლება ქრისტეს ღვთაებრივი და კაცობრივი ბუნების შეურწყმელობისა და განუყოფელობის შესახებ. ერეტიკოსები მაინც განაგრძობდნენ თავიანთი ცრუსწავლებების დამკვიდრებას და მათ სიმართლეში ხალხის დარწმუნებასაც ცდილობდნენ. ძვალებლებს სათავეში ედგა თეოდოსი, რომელმაც პატრიარქ იუბენალს მოსთხოვა საჯაროდ დაეგმო ქალკედონის კრების დადგენილება. წმინდა მწყემსთავარმა უარი განაცხადა ერეტიკოსთა მოთხოვნის შესრულებას. მაშინ უსჯულოებმა გაბედეს და ტახტიდან ჩამოაგდეს ნეტარი. იერუსალიმის საპატრიარქო ტახტი თავად მწვალებელმა თეოდოსიმ დაიკავა. დევნილი მწყემსთავარი კი კონსტანტინოპოლში ჩავიდა წმინდა პატრიარქ ანატოლისა და იმპერატორ მარკიანესთან, რომელსაც ძალიან უყვარდა და დიდ პატივს სცემდა მას. იმპერატორმა მოახერხა და ორ თვეში დაუბრუნა წმინდანს დაკარგული საპატრიარქო ტახტი. იუბენალმა იერუსალიმს მიაშურა, სადაც დიდი სიხარულით და სიყვარულით მიეგება თავისი სამწყსო. წმინდა მწყემსთავარმა უდიდესი ღვაწლი გასწია ეკლესიაში გაჩენილი განხეთქილების აღმოსაპყრელად. ერეტიკოსთა და დამარცხებისა და ეკლესიური მთლიანობის აღდგენის შემდეგ წმინდა პატრიარქი იუბენალი მშვიდობით მიიცვალა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.